Merjoba. Mogesalbebi. Როგორც Sandro მოკვეთ თქვა, დღეს ეროვნული სამოსის დღეა. Სამოსი ჩვენი ქვეყნის კულტურის და იდენტობის ნაწილია. Სამოსის ფორმირება საუკუნეების მანძილზე ხასიათი ცხოვრების წესისა და ბიოგეოგრაფიული გარემო პირობების საფუძველზე ხდებოდა. Ამასთანავე ტანსაცმლის სახესა და სტილს განაპირობებს ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა და ვითარება. Ამიტომაც არის რომ ფორმა მისი ძირითადი სახე და ფუნქცია გარკვეული ეთნოსისთვის არის დამახასიათებელი. Დღეს ჩვენც აღნიშნავთ სამოსის დღეს, გამოწყობილები ვართ. Ჩვენი სტუმრები არიან ლუარსაბ ტოგონიძე, ქართული ეროვნული სამოსის მკვლევარი და ნინო მამულაშვილი, კომპანია კებზარის დამფუძნებელი. Გამარჯობა და მადლობა რომ გაგვალამაზეთ, სტუდია გაგვალამაზეთ და გვესტუმრეთ. Ლუარსაბ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ამ დღეს და ეროვნული სამოსის პოპულარიზაციას ჩვენთვის, როგორც ქართველებისთვის? Როგორც ძალიან ეროვნულ სამოსში არის დაშიფრული ერის ისტორია, მისი გემოვნება, ხასიათები, წარსული, სხვათა შორის გადარჩენისთვის ბრძოლაც. Ის რომ ცივი იარაღი ახლავს მამაკაცის სამოსს, აქ ჩანს, რომ რა რთულ პირობებში უწევდა ჩვენ წინაპარ ცხოვრება, მაგრამ ამავე დროს ახერხებდა, რომ ელეგანტური და ლამაზი ყოფილიყო. Მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ეს დღე, თითქმის ყველა ქვეყანას აქვს, ვინც თავის პატივს ცემს, თავის ისტორიას და თავის კულტურას და მივესალმებით, არ არის რამოდენიმე წელია რაც დაარსდა და მიხარია, რომ ყოველ წელს უკვე პოპულარული ხდება. Და ძალიან დიდი ისტორია აქვს, ხო? როდიდან იწყება, საიდან მოდის და შემდეგ უკვე კუთხეებზე გადავიდეთ, სამკაულებზეც ისაუბრებს. Ნინო, რა ისტორიაა, ხო? რამდენი ხანი გვაქვს ეს სამოსი ერთია, მაგრამ მრავალფეროვნება ჩვენი სამოსის, როგორც კერძების და ზოგადად ქართულებს გვახასიათებს ეს მრავალფეროვნება, განსაკუთრებით გამოიხატება ამ სამოსში. რეგიონების დამიხედვით, ესე იგი ჭრელი ფერადი განსხვავებული და ყველა ესთეტიკურად ძალიან ლამაზია. მე როგორც მოდის მოყვარული, დღემდე ვამბობ, რომ ის კლასიკური სილუეტები, რომელიც ჩვენ ეროვნულ სამოსს ახასიათებს, იშვიათად რომ სადმე შექმნეს ხალხში გამოყვანილი. და გეტყობა, რომ კაიტანფეხი ქონდა ყოველთვის. ესე იგი, ბუნებრივია, რომ კულტურული ზეგავლენა, ის თუ რომელი ქვეყანას გავლენა იყო დომინანტი პოლიტიკური თუ კულტურული, ასახული აქ შრეებია, საინტერესოა განხილვა ჩვენი, ასე ვთქვათ, სამეზობლოს გავლენაც. ანუ არის სამოსი, რომელიც საერთო არის ძალიან ბევრ ერებთან, არამხოლოდ ჩრდილოკავკასიის ტომებთან, არამედ ოსმალეთის, ირანის, სპარსეთის და სხვათა შორის გვიან წლებში ევროპისაც კი. ანუ სამოსი მუდმივად იცვლებოდა, თქვენიცით რა არის ეს მოდა და თვითონ მე-19 საუკუნის შუა წლებში, როდესაც უკვე ფოტოგრაფია შემოდის, ისეთი მიყრუებული კუთხეებით, ისეთი იზოლირებული საქარავნო გზებისაგან და გავლენისაგან, იქაც კი ვხედავ ცვალებადობას არამხოლოდ სამოსში, სამკაულში და ვარცხნილობაშიც კი. ანუ ეს ვამბობ აი 70 წლის მანძილზე და ბუნებრივია ყოველთვის იცვლებოდა. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ ადრეული და შუა საუკუნეების მატერიალური მასალა ცოტა გვაქვს. იმიტომ რომ ძალიან ცოტა სამოსია შემორჩენილი იმ პერიოდში. ნაჭერიც ისეთი რთულია. ხო, ბუნებრივია, რომ მალქუჭებადი იყო და ზოგადად არც, ასე ვთქვათ, არც იყო დიდი ფუფუნება, ეხლა იყო რომ გამორჩეული, შეძლებული ოჯახის შვილებს უფრო მეტი ჰქონდათ. ზოგიერთ ჩოხაში იბადებოდა და ხტებოდა. ხო, იყო ესე, სხვათაშორის, მაგრამ რომ იცოდეთ, მიუხედავად, ასე ვთქვათ, სოციალური მდგომარეობისა, ყოველთვის ჰქონდა ქალბატონს სანამუსო კაბა ერქვა. ანუ ერთი რომლითაც გამოსასწრებელი როგორ მომწონს სანამუსო კაბა. ხო და ბუნებრივია რომ ეს შემ გადადიოდა თაობიდან თაობაზე. სხვა შორის მუზეუმში შემორჩენილი გვაქვს გარკვეული სამოსი, რომელსაც ისტორიაც აქვს, რომ 4 თაობა ხმარობდა ამას. ხო, ეხლა ბუნებრივია ამას ყოველდღიურად არ იცვლიდნენ და გამოსასვლელს და შედარებით. ალბათ ქორწილში ჯვრის წერაზე რაღაც მნიშვნელოვან ღონისძიებებზე. სამნიშვნელოვანი იყო თავსაბურავი, ხო? ჩვენ დღეს ეხლა არ გვახურავს თავზე, მაგრამ აი ჩიხტიკოპი და ნინოცასაა თქო. ყაბალახი, ჩიხტიკოპი, რა ვიცი, სამკაული და მოსართავი ამ ჩიხტიკოპისთვის ეს იყო რაღაცა სტატუსის განსაზღვრა. და შესაბამისად ის სამკაული, რომელიც ეკეთა ქალბატონს, შედარებით ნაკლებად შეძლებულს, ნაკლებად შეძლებულის სამკაული ეკეთა და შედარებით შეძლებულს, აი თავადის ახალ ხედავთ ფოტოზე ულამაზეს სამკაულს. მე დღეს ჩოხა ჩემი მაცვია, მაგრამ მიკეთია ულამაზესი სამკაული, რომელიც ქალბატონმა ნინომ მათხოვა და ეს არის ხევსურული თუ არ ვცდები, ხო?
როდესაც ეს ანსამბლი შეკრა რაღაცნაირად თავიდან ბოლომდე, აი ბოლო შტრიხი. წერტილი დაუსვა. ჩემია თუშური. შენია თუშური. შენი აფხაზური საყურე გამოვაჩინა. კი და ეს უკეთეს აი. მოდი ავდგები. მოდი ავანახო მაყურებელს ჩემი კავა და სამკაული ულამაზეს. მასიურია ქართული სამკაული, თან ძალიან დიდი ისტორია აქვს, ხო, იმიტომ რომ მუზეუმებში თუ ხვდებით როდინდელი პერიოდს, მე მგონი ქრისტე შობამდე პერიოდის სამკაულებს ძალიან დიდი ექსპედიციიდან ჯერ როგორი სამკაულები არის ამ მოგვიყევით ნინო და ხამა ხამრები, ნუ ეს ისე შეთ სანამ მოუყვებით მოუყვეთ, ეს არის აფხაზური საყურე. კი, ეგ არის აფხაზური საყურე. ვაჩვენოთ მაყურებელს. კი. ეს არის აფხაზური საყურე, გულს მიშვენებს, გულსაკიდი, რომელიც იდეაში კაბაზე მაგრდება, როგორც მიხსნით ხო, სწორედ ავიმახსოვრე, ეს კაბის განუყრელი ნაწილი იყო და არა აქსესუარი, რომელსაც იხსნიდი და ყველაზე მეტად, მე ყველაზე მეტად ჩემს გარდერობში ვხმარობ ქამრებს და ულამაზესი ქამრებია, ხო? ეს გულსამკაული არის ჰერეთიდან, ანუ სამგილოდან. ეს ქამარიც კახეთის რეგიონიდან არის, ანუ მოიცავენ მთელი საქართველოს. აჰა, მთელი საქართველოს. ნინო ლოკალი ხარ. ხამარი არა, ლამაზი არ ჩემო. აი ძალიან ლამაზია. ჩემი ხამარი სადაურია, ჩემია ეს ხამარი. ხო, სხვათა შორის ესეთი ხამარი ჩრდილო კავკასიაშიცაა გავრცელებული, მაგრამ იქ ქართულ ხამარს ეძახიან ამ ფორმას. მართლა? მე ოსურის ყაბაზე მეკეთა ხოლმე, როცა ცეკვავდი. რამე ისაა. ბევრი ბევრი გადაკვეთა და გავლენდება. იქაური ხელოსნები თბილისში ჩამოდიოდნენ და ყიდიდნენ. აბა რა. ბუნებრივი აქედანაც გადიოდა. ბატალუარსაბ 60 ქამარი აქვს თავის კოლექციაში, ასე მეტი. და ძალიან საინტერესო წიგნი, რომელზეც ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ნინო გითხარით, აი საიდან მოდის ეს ისტორია? სამკაული არის ქართული სამოსის შტრიხი, რომელიც ასრულებს და კრავს კომპოზიციას. განუყოფელი ნაწილია, განსაკუთრებით თუ მე-19 საუკუნეს ანსაცმელს გავადევნებ თვალს, აი საინგილოს თქვენ რაც გიკეთეთ თუშეთი. ბევრს დაკერებულიც კი ქონდა ტანსაცმელზე და არ იყო თქვათ ესე ცალკე აქსესუარის იმდენად განუყოფელი ნაწილი იყო. განსხვავდება რა თქმა უნდა ეს არქეოლოგია, რაც თქვენ ახსენეთ მუზეუმები, ეს უფრო არქაული. თუ თქვათ აი ამას კიდევთ ხელს, მაინც არის მნიშვნელოვანი რომ მოტივებს ვიყენებთ და ეს არ არის ზუსტი ასლი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღეს ეს არ იყოს მხოლოდ რაღაც ბუტაფორია, რომელიც თქვათ სადღაც არის დაცული და ეს არის რაღაცა სამუზეუმო ან განსაკუთრებულ შემთხვევებში. აი ეს სამკაული თქვენ ახლა კი ესეთ ტრადიციულ კაბაზე გიკეთიათ, მაგრამ შესაძლებელია რომ თანამედროვე ადამიანმა ესეც ორი რატომ ყველა ყველა ანუ ეს სამოსისგან განსხვავებით სამკაულს აქვს ეგ ფუფუნება რომ შეიძლება თანამედროვეში კი ძალიან იოლად ჩავიცვა მე დღეს განსხვავებით თუმცა შარვალზეც რომ ჩაიცვა ნებისმიერ ჯინსეთ და მისულზე თეთრზე რომ მოიცვა უკვე ისეთი ამბავი არის ძალიან იოლია ამ სამოსის ინტეგრირება და სამკაულებს ამიტომ არის უნიკალური რომ აქტუალურობას არ კარგავს რეალურად არცერთ ოპოკაში. საინტერესოა თქვენ როგორ იწყებთ სამკაულების კვლევას, ანუ რა ტიპის ინფორმაცია არის, სად პოულობთ ამ ინფორმაციას, მე როგორ ახარისხებ რა რომელი რეგიონიდან, აი სამუშაო პროცესია ძალიან საინტერესოა. ისეთ როგორ არის პრინციპში ჩვენი დიზაინერი, ვინც არის ხა დღეს აქ არ არის ნინო ანდრიაშვილი და ლუარსაბი, ამაზე 10 წლეულებია მუშაობენ და ჩვენ გვაქვს ეს ფუფუნება რომ მათ უკვე მზამასალა გააჩნიათ და ამისი ესე ცალკე კვლევა არ გვიწევს. Ну, თუ როცა სვანეთზე მუშაობდით, იქ იყო რომ ჩვენ ჩავედით სვანეთში და იქ მუზეუმში გვაჩვენეს საცავებში დაცული სამკაული, რაც თავის მხრივ ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ ეს კვლევის პროცესი არის ძალიან საინტერესო, იკრიბება რაღაცა მთელი ფოტომასალა მუზეუმებში დაცული. მინდა რომ თან ვაჩვენო მაყურებელს, სადაც შესულია ქართული ტრადიციული სამოსი. კლიანად, ხო? ეს არის ძირითადად მე 19, ანუ რაც კომუნისტებამდე პერიოდი, ანუ 19-ე, რა 19-ე, მე-20 საუკუნე. რაც იყო ამ პერიოდში და ამ ნაშრომში წარმოვაჩინეთ მრავალფეროვნება და ფერადოვნება. სამწუხაროდ ჩავთეთრი ფოტოები ვერ ასახავს ამ ფერადოვნებას, მაგრამ საბედნიეროდ საცავებში და მუზეუმებში სხვადასხვა დაცული არის საინტერესო ნიმუშები, რომელიც
წარმოდგენას გვიქნის თუ როგორი ფერადოვანი და საოცარი აღქვა ქონდა ჩვენ წინაპარს. რა სამწუხაროდ კომუნისტების დროს დავკარგეთ აიმ რუხ ყოფაში და მოხდა სამწუხარო წყვეტა და მე ყოველთვის ვახსენებ და შურით შევნატრი იაპონელებს, რომლებმაც მოახერხეს, რომ ულტრათანამედროვე ტექნოლოგიის და ეკონომიკის ქვეყანა ქონდეთ, მაგრამ ამავე დროს ხაზგასმული და გამოკვეთილი პატივისცემა ქონდათ ეროვნული სამოსის და თან ეს სამოსი ჩაიცვან ყოველდღიურობაში ისე, რომ ვინმეც არ გაუკეთებია. მე მაგრამ მე ვთქვი, რომ ეს ჩემ მიჩოხამეთ. მე ამას ისეთი სიამაყით ვატარებდი, ყველა როდესაც საზღვარგარეთ მუშაობდი, ყველა მიღებაზე დავდიოდი. ამჟამად ყველას იწევდა აღფრთოვანებას, ყველას მოწონდა. თქვენ ახსენეთ, რომ აი ცოტა დაიკარგა, მაგრამ ეხა მე მგონი პირიქით ამის აღორძინების ხანა მოვიდა ეროვნული სამოსის, იმიტომ რომ ახალგაზრდებს, ძველგაზრდებს ყველას ძალიან მოწონს, უყვარს უნდა და მოთხოვნაც ალბათ დიდია, ხო? სამკაული, რომელიც შეიძლება ჩოხაზეც გეკეთოს და ისედაც გამოიყენო. რამდენად დიდია მოთხოვნა უკვე პროდუქციაზე? არის, ხოთა შორის მე თავიდან რომ დავიწყეთ, რატომღაც მეგონა რომ უცხოელები უფრო დაინტერესებულები იქნებოდნენ და არ არის ესე, თვითონ ქართველებში ძალიან დიდია მოწონება და აი საჩუქარსაც, როცა ჩუქნიან რაღაცა ეს თავისი ისტორია რომ ყვევა, რო თქვა ეს ეკეთა მე-19 საუკუნეში ქალბატონს ამ კუთხიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ საუბრობდით როგორ დაგვეწყო, აი ლუარსაბი იყო ძალიან პრინციპულად, რომ გაგვეკეთებინა რეგიონების მხრივ, იმიტომ რომ იმდენად არ არის ცოდნა. Ну, მე მინდოდა რომ რაღაცა სხვადასხვა კუთხიდან საუკეთესო ნიმუშები ამოგვეკრიბა, მაგრამ უფრო რთული გზით წავედით, რომ გაგვეკეთებინა თქვა სვანეთი, მე თუშეთი, ხევსურეთი, მე აფხაზეთი, რომ აი რაღაცა იყოს თვალსაჩინო, რომ ამ კუთხეში როგორი იყო თვითონ ესთეტიკა, როგორი იყენებდნენ ეს ადამიანები, ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე ერთ-ერთი კიდე ჩვენთვის მნიშვნელოვანი, როგორ შევძლებთ ეს გავაკეთოთ დღეს. აი ხლანაზე საუბრობდით, იყო რომ ზირთად ქალბატონების სამკაულებზე საუბრობთ, თუმცა არის ახლა არაერთი ფრესკა, თუნდაც ჩვენთანაც გავიდა ახლა ეკრანზე, სადაც მამაკაცებს მეფეებს არის გამოსახული, მათ სხვადასხვა სამკაული აქვთ, მათ შორის საყური, აი ეს ამ მიმართულებით როგორ მიგზენებს თუნდაც კვლევა და აი თანამედროვეობაში როგორ გადმოვიტანოთ, ანუ დღეს როდესაც ეს შეიძლება იყოს გარკვევების საგანი მაგალითად, რატომ არ იყო მაშინ რაღაცა გასული საუკუნების წინ მაგალითად. ყველა ეპოქას საუკუნეებში როგორც ეს ვარცხნილობა შეეხება, თქვენ იცით რომ გრძელითმა ითვლებოდა მაშინ ძალის და ასე ვთქვათ ნიმუშად, აი თვითონ ბიბლიური სამსონის გავსად. საყურების ესე იყო, აქსესუარები სხვადასხვა. ყველა დროს თავისი მოაქვს და მე ეს დრო ბრუნდება, იცით? ეხლა ადრე მაგალითად მე მახსოვს 90-იანებში ბიძზე საყური შეათი იყო, ეხლა არავის არ უყურებს და წელიც არადარებდნენ მასიურად მამაკაცებს. კი ბატონო. საინტერესოა, აი ფოტო ჩანს ბაგრატ მესამის ფრესკა, ხო? ხო საყური. ანუ სხვათა შორის დაობდით, ეს არის საყურე თუ გვირგვინის შემადგენელი ნაწილი და ბოლომდე სამწუხაროდ ეს ფრესკა დღეს არ არსებობს და რატო აი თითქოს ყურის ბიბილოდან მე ვხედავ რომ ყურის ბიბილოდან იწყება. ლუარსაბი ამბობდა რომ შეიძლება იყოს. არა არა, ბევრი ფრესკა არის სადაც აშკარად საყურე არის. საყურე არის. ჩოხის ისტორიაზე რო ვისაუბროთ, ცალკეა კიდე რაღაც ჩოხა, ჩემთვის ძალიან ძვირფასი, იმიტომ რომ მაყურებელს ვეტყვი, ჩემი პაპა არსენ მათიაშვილი ჩოხის კონსტრუქტორი იყო და ოსტატი ესე უწოდებდა. თავს ჩანს კიდეც კადრები გადის ეკრანზე. სანდროს ძმევია მისი შექმნილი ჩოხა. უარსავს აქვს რამდენიმე, ხო? მე მაქვს სამი ჩოხა, რომელიც თქვენმა პატივცემულა პაპამ გაკეთა, მე მქონდა ბედნიერება. როდესაც დავიწყეთ ამაზე ფიქრი და მუშაობა, რომ მას ახლოს ვიცნობდი და მისგან კეთილი რჩევები მივიღეთ და შემიძლია დავიკვეხნო, რომ აი ეს უწყვეტი ჯაჭვის რგოლი, რომელსაც წარმოადგენდა ეს, მის მემკვიდრედ მივიჩნევ თავს და როდესაც უკვე ნახა ის ხარისხი, რაც ჩვენმა ექსპერიმენტებმა გამართლა, დაგულოცა ფაქტიურად. ხან საკმაოდ კონსერვატორი ადამიანი სიახლეს ცოტა რთულად იღებდა ხოლმე და ეს იმას ნიშნავს, რომ მართლაც ძალიან ღირებული ხარისხიანი და კარგი იყო. ბაბუზე მოგვიყევი, მართლა მაინტერესებს სად ისწავლა და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. არ ეხერხებოდა ემოციების გამოხატვა და ეს იგი ნამდვილად ძალიან მოეწონა, რადგან ესე დაგიდასტურა. ძალიან დიდი ხანია ბაბუას ახალგაზრდობაში ასწავლა და ცოტა ადამიანი იყო ჩოხის მწოდნე, ხო? ლუარსაბ რაღაც ის პერიოდი. ხო, ფაქტიურად აი ესე სულ ყოფილად როგორც პაპა თქვენი ამას
ფლობდა, თითქმის აღარავინ არ იყო. რა მოხდა, იცით? ყოფაში დაიკარგა ჩოხა. რატომღაც მოხდა, რომ აი კომუნისტების პერიოდში ეს სამხედრო ტანსაცმელი, ეს ომის ვეტერანი, ის დამშვენება, ეს ითვლებოდა ვაჟკაცობის სიმბოლოდ. ჩანაცვლდა და ჩოხა გარკვეული პერიოდი 20-იან 30-იან წლებში ის სახიფათო რამეც კი იყო. აი ახალგაზრდას რო დაინახავდნენ ჩოხათი, სხვანაირ ყურადღებას იქცევდა, როგორც თავადაზნაური, სან რაღაც პროტესტის ნიშანიც კი იყო, იცით თქვენ. ჩოხოსნების, შავჩოხიანების ფოტო არის ცნობილი, რომლებიც ამით აპროტესტებდნენ საქართველოს დაპყრობას. და შემდგომ წლებში უკვე შეიცვალა, მაგრამ სამწუხაროდ ოსტატები, როგორც ჩოხისა, ცივი იარაღის, სამკაულის, ფაქტიურად ძალიან ცოტაა. აღმოჩნდა, თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ სამკაულს რაც შეეხება, ვინც მუშაობდა ძვირფას მეტალზე, უშიშროება მას ავალებდა, რომ გამხდარიყო ინფორმატორი, რომ თუ ვინმე დაშვებულზე მეტს მოიტანდა, რომ მას უნდა განაცხადებია ორგანოებში. და ბევრმა პატიოსანმა ხელოსნებმა ფაქტიურად უარი თქვეს ამაზე. აი წარმოიდგინეთ, როგორ ხელოვნურად მოხდა ამის დამცრობა. და საბედნიეროდ შემდგომ უკვე აი ეროვნულმა გამოფიცებამ ჩოხა წამოწია წინ, სხვა სიმბოლო შეძინა და უკვე შემდგომ, ეხლა ჩვენც მოვესწარით, დაიწყო ახალი ეტაპი, რომ ერთია ჩოხა, რომელიც ვთქვათ სცენის აქსესუარი, ანუ რეკვიზიტია, და მეორეა ჩოხა და ჩოხიდან გამომდინარე უკვე თანამედროვე ტანსაცმელი, რომელსაც ჩვენ შევძლებთ, რომ თანამედროვეობას ყოფას მოვარკოთ. საკმაოდ რთულია კლასიკური ჩოხა ეხლა რაც არის ქამარხანჯლით, ეს ყოველდღიურობაში, ეს მაინც სადღესასწაულო ფორმატ დარჩება. მაგრამ შესაძლებელია და ამის უკვე მცდელობა არის, რომ შთაგონებით, მისი ასე ვთქვათ გავლენით, სილუეტით მოხდეს სხვადასხვა ექსპერიმენტები. ამაზე რაც შეიძლება მეტმა ხელოვანმა უნდა იმუშაოს და მე ყოველთვის ეუბნები, როდესაც სამხატვრო აკადემიის, თქვათ, მოდელირების ფაკულტეტზე ან დიზაინერებს ხვდები, რომ ეს არის უშრეტი წყარო შთაგონების. როდესაც ჩვენ ვქნია ახალს, რატომ არიან იაპონელი დიზაინერები ესე წარმატებული? იმიტომ რომ მათ აქვთ შთაგონება თავიანთ კულტურაში. და აი ამას ცდილობენ უკვე, ამას თუ დაერთვება თან შრომის მოყარეობა და ნიჭი, მერე ის უკვე თან ეს ხო მარტო ქართველების კუთვნილება არ არის, ეს არის მსოფლიო კულტურის მონაპოვარი და აუცილებელია, რომ ეს ელეგანტური სამოსი და თავის მრავალფეროვნებით შევინარჩუნოთ. მე მინდა ჩოხაზე რადგან საუბრობთ, მოკლე ისტორიას თქვა. საერთოდ ისე მოუხდა სამოს, ქართულ სამოს ეს ელემენტი, ანუ ქილები, ხო, ეს რა არის? ბევრს აქვს შეკითხვა განსაკუთრებით უცხოელებს. ეს იყო ცეცასრული იარაღის კავკასიაში შემოსვლას თან მოყვა, ის რომ ეს იყო წინასწარ გამზადებული ერთი გასროლისთვის საჭირო, ასე ვთქვათ, შიგთავსი, აი რაც არის თოფი. და თქვენ იცით, რომ სადღაც სამი საუკუნე ცეცასრული იარაღი ლულიდან იტელებოდა. ეს შემდგომ მოხდა, სადღაც თუ არ ვცდები, ეს არის 19 საუკუნის შუა წლებში, რეფორმა ხდება, როდესაც უკვე გილზები გამოიგონეს და ეხლა არ უწევდათ ესე თოფი ზუმბით დატენვა და ასე შემდეგ. ამან შეცვალა მერე, მაგრამ ეს მაინც დარჩა როგორც აქსესუარი და იმდენად ორიგინალურია და იმდენად წარმოაჩენს მამაკაცს და მის ასე ვთქვათ ხრების, ხო, უფრო განიერს აჩენს. მე წამოვიღე სპეციალურად და მინდა გაჩვენოთ. აბა, ეს არის ჩოხის წინაპარი. წინაპარი? ანუ პირველად ასეთი? ხო, ეს უფრო ძველია. ეს შემდგომ საუკუნეს ითვლის და ახლა. ხო, სხვათა შორის კარგი ძველია, იმიტომ რომ ფრესკებზეც კი ხვდება. ალბათ შუა საუკუნეებში არის და ჩემი სახელოვიცანი მე 15-16 ყურთმაჯი. ყურთმაჯი, ანუ ამას ცრუ სახელო ხშირად ეძახიან, ანუ ეს გახსნილი სახელო. და აი ამას თარგი რო იცოდეთ, მსგავსია არა მხოლოდ მამაკაცის, არამედ ქალისაც კი. და არის უძველესი, იმიტომ რომ აი უძველესი შრეებია ამაში დაცული. მაგრამ შემდგომ ეხლა მაინც ჩვენ აღვიქვათ, რომ ეს სამოსი ამან იმდენად უკვე გამოკვეთა კავკასიურმა სამოსმა, აი ამ ცეცასრული იარაღის მასრებმა, რომ განსაკუთრებულია. მაგრამ ამის გარდა არსებობს, ამას ქვია მამაკაცის კაბა და საერთოდ კაბა სამოსის აღნიშნულია და მარტო დღეს უკვე მეტყველებაში ქალბატონების სამოს ქვია, მაგრამ ადრე ესე არისო. ჩვენ ვიცით ოქროს ყაოსანიდან და ძველი ასე ვთქვათ ტექსტებიდანაც. და გარდა ამისა იყო ქულაჯა, ისეთი საინტერესო სამოსი, რომელიც დღეს სამწუხაროდ დავიწყებას მიეცა. ასევე შავიზღვისპირეთში ჩაქურა,
აი აჭარლების და გურულების და ლაზების სამოსი. ძალიან ბევრი ვეცადეთ ჩვენ რომ აღვედგინა ეს მრავალფეროვნება, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, აქ არის გადმოცემული არა მხოლოდ ეთნოგრაფია, ანუ ყოფა ადამიანების კლიმატური პირობები, ხასიათი, ხო, ხასიათები, რა თქმა უნდა, ეს მე საბედნიეროდ ეს მოხდა, რომ როდესაც რაღაცები ვიცი, არ ვიცი მართალია თუ არა, გადადებული თუ ქონდა თავაც კაი ხასიათზე. აა, ხო, ხო, სხვა წების არის ეს ფიროსმანის ნახატებში დაუკვირდი თავადების ქეიპს, ან მე სულ მიკვირდა, აქ სპეციალურად განსხვავებული ფერი სარჩული ქონდა, რომ არა, ნუ ეს არის, ნუ ესე უნდა ყოფილიყო და დაუკვირდი სურათებში და მე სულ მიკვირდა ფიროსმანის ეს თავადებს რო უყურებდი, რომ მეთქი რა აქვს მხრებზე. მე მეგონა რაღაც სხვანაირი აქსესუარი იყო და ეს იყო გადაკეთება. ხო, ეს ნიშნავდა. მასწავლეთ. კარგი. ასე რომ მეკრება იცოდეთ რომ кай ხასიათი. და სხვათაშორის როცა ასე ვთქვათ, ვინმე უფროსი ასაკის მივიდო და ჩამოუშვებდნენ. აი, გაიგებდნენ გლოვიარეთ თუ არ იყო. და მე ესე და იყო მე თუ არის ორბილიანის ლექსი ყურთმაჯების ფრიალი და აი ცალკე ამბავი იყო ეს და მთელი ეს არის ეს მე იმ პერიოდის პოეზიაში და ყოფაშიც არის ასახული და ძალიან მნიშვნელოვანია რატომ არის ეს კომპლექსურად განსახილველი რომ შემადგენელი ნაწილი არის სამკაული და ის კი არა მე მეგობრები ესე ვთქვათ დამცინიან რომ სასმისიც კი ნაცლი იყო, როგორც ხანჯალი არის ომის იარაღი, ქამარში გაირჭობდნენ აზარფეშას, ეს იყო მშვიდობისია. კი, ეს გაგვაკლია ქართველებს. მე ძალიან მიყვარს, ისეთი მოხიბლული ვარ, იმიტომ რომ არის ძალიან ზომიერი. ფაქტობრივად ნახევარი ჭიქა ჩადის და აზარფეშა. ხო, ვუთხრათ მაყურებელს ამას გამოიყენებდნენ ღვინის დასალევად. ესე იგი, თქვენთან საუბარი არ მოგბეზრდება, ძალიან საინტერესოა. კიდევ ბევრი დარჩა სათქმელი, დარწმუნებული ვარ, მაგრამ დრო აღარ გვაქვს, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.